Saberznetchi 13 katsiani dajgupebis tsevrebi daakaves, romlis metauri 72 tslis kartveli kanonieri kurdi Kako Bilanishvilia. Chatarebuli spetsoperatsiis detalebs da dakavepulta fotomasalas berznuli media avtseleps. Schavi samqaros ert-erti lideri 13 katsian dajgupebastan ertat daakhloebit 1 qvira tsinastari dakavebis izolatorshi imqopeba. 10-se met misamartze chatarebuli chkhreqis shedegad berzenma samartaldamtsvelebma zvirpaseuloba didi odenobit puli da avtomobilebi ამოიღეს. Გარდა ამისა, ნიუთმტკიცების სახით კანონიერი ქურდის კუთნილი, ეგრეთ წოდებული კასტეტი და რამდენიმე ხელჯოხი, რომელიც ბასრი იარაღის ფუნქციას ასრულებს. საერთო ჯამში ნაძვარცვი ნიუთების ღირებულება 400,000-ზე მეტ ევროს აღემატება. ჩხრეკის დროს ამოღებულ ნიუთებს შორისა ადგილობრივი პოლიციელების სახელზე გაფორმებული რამდენიმე ცეცხლსასროლი იარაღი, რაც აჩვენს ეჭვს, რომ ქართველების დაჯგუფებამ სამართალდამცველების სახლებიც გაძარცვა. ჯამში ძარცვის 50-მდე შემთხვევაა გამოვლენილი. გამოძიების ინფორმაციით, ნაძარცვი ნიუთების რეალიზაცია ძირითადად ანთენში მდებარე ერთ-ერთ ქართულ რესტორანში ხდებოდა, რომლის ფლობელიც ასევე დაპატიმრებულია. 13-დან ერთ-ერთი დაკავებული ზემო გურჯაანში მცხოვრები მიხეილ შანყულაშვილია. ოჯახი მედიასთან არ კონტაქტობს. მეზობლებმა კი მისი საქმიანობის შესახებ ბევრი არაფერი იციან, თუმცა ადასტურებენ, რომ შანყულაშვილი საბერძნეთში სამუშაოდ იყო წასული. 30 წლამდე ახალგაზრდას თანასოფლელები დადებითად ახასიათებენ, ამიტომ მისი დაკავება მათთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. აქ რო იყო მეზობლობაში ძალიან კარგი ბავშვი იყო და იქ რო წავიდა შვილო, მე არ ვერ გეტყვი იქ რას აკეთებს და რას არა, ნამდვილად არ ვიცი. ისე ნამდვილად კაი ოჯახის შვილი იყო და კარგი ბავშვი იყო. საბერძნეთშია წასული. Ну, ведь ოჯახის მით როგორც ვიცი მუშაობს. Მე ზუსტად არ ვიცი რამდენი ხანი, ახლა წლებია და ძალიან კარგი სტილობიანი, კარგი ოჯახია, მოწესრიგებული მშობლები. მამა კი მოუწოდ და მე დახარჯდა.